გამარჯობა, მოგესალმებით ვიდეორგოლის პატივცემულო მაყურებელო. ჩვენ ვაგრძელებთ ვიდეორგოლების სერიას ციკლიდან ქირურგიული კვანძები და მარყუჟები. ამ კონკრეტულ ვიდეორგოლში ჩვენ განვიხილავთ ლაპაროსკოპიული ოპერაციების ჩატარების დროს გამოყენებულ კვანძებს, მარყუჟებს, რომლებიც როგორც წესი ან დასრულებული სახით წარმოადგენენ კვანძებს, ან რამოდენიმე მათგანი ერთად ქმნის ქირურგიულ სპეციალიზებულ ქირურგიულ კვანძს. მას შემდეგ, რაც ენდოსკოპიური ვიდეო ტექნიკა საკმაოდ სწრაფად განვითარდა და ეს განვითარება დაიწყო 90-იანი წლებიდან, აგრეთვე მის პარალელურად სწრაფად განვითარდა ქირურგიული ტექნიკაც, რომელიც ფეხდაფეხ მიჰყვება ტექნიკა ტექნოლოგიების განვითარებას და საშუალებას აძლევს თანამედროვე ქირურგებს ლაპაროსკოპიული და ენდოსკოპიური მეთოდებით წარმართოს საკმარისად რთული ქირურგიული პროცედურები, პრაქტიკულად ჩაანაცვლოს კლასიკური წესით ჩატარებულ ოპერაციათა დიდი უმრავლესობა. დღეისათვის გეგმიურ ოპერაციებს თუ განვიხილავთ, საშუალოდ მსოფლიო მასშტაბით დაახლოებით 90% და გადაუდებელი შემთხვევების 70-80% უკვე შესაძლებელია ჩატარდეს ენდოსკოპიური და მცირეინვაზიური მეთოდებით. ესე იგი, ლაპაროსკოპიული ოპერაციების ჩატარებისას ჩვეულებრივი კვანძების გამოყენება შეუძლებელია საოპერაციო ნახვრეტების მცირე ზომისა და ჩარევის ობიექტის ღრმად განლაგების გამო. ამიტომ ლაპაროსკოპიულ ქირურგიაში იყენებენ სპეციალურ კვანძებს, რომლებიც შეიძლება დაიყოს სამ ძირითად ჯგუფად. პირველ ჯგუფს შეადგენს ექსტრაკორპორული კვანძები, ანუ კვანძები, რომლებიც ყალიბდება, კვანძები და მარყუჟები, რომლებიც ყალიბდება გარედან და უკვე სრულად ჩამოყალიბების შემდეგ მას ჩასწევენ, ჩაჭიმავენ საჭირო დონემდე, ანუ თავის ადგილზე, სპეციალური კვანძ გადამწევის, ამ კვანძის ჩამტანის მეშვეობით. კვანძის ჩამტანები რამოდენიმე სახეობისა, აგერ გაჩვენებთ მათ რამოდენიმე სახეობას, მაგალითად ესეთი დაბოლოებით, ესეთი დაბოლოებით, იყო კიდე პლასტიკისგან დამზადებული სპეციალური კონუსები, რომელსაც ცენტრში ჰქონდა ხვრელი, ამ ხვრელში გააძვენდნენ ძაბს და მისი მეშვეობით უკვე ჩამოყალიბებულ ექსტრაკორპორულ კვანძს ჩაიტანდნენ და მიიტანდნენ საჭირო ადგილზე იმისთვის, რომ განეხორციელებინათ უკვე მზა კვანძის მოჭერა. მეორე ჯგუფში შეგვიძლია პირობითად გავაერთიანოთ კვანძები და მას უწოდოთ ნახევრად ექსტრაკორპორული კვანძები, ანუ მათი საწყისი ეტაპები სრულდება ექსტრაკორპორულად ხელით. პრაქტიკულად სრულად შექმნილი კვანძი ჩაიტანება მუცლის ღრუში, ხოლო უკვე შემდეგი საბოლოო ეტაპები, ანუ კვანძის საბოლოო ფორმირება და მისი მოჭერა უკვე ინტრაკორპორულად ინსტრუმენტის მეშვეობით ხორციელდება. მესამე და დღეისათვის საკმარისად უბრალოდ ყველაზე უფრო განვითარებულ და ფართოდ გამოყენებულ ჯგუფს წარმოადგენს ინტრაკორპორული კვანძები, რომლებიც ყალიბდება ადამიანის სხეულის შიგნით ინსტრუმენტების, ანუ ჩვეულებრივად გამოყენებული ენდოსკოპიური ინსტრუმენტების გამოყენებით და მათი მეშვეობით. ძირითად ექსტრაკორპორულ კვანძს, რომელიც პირველად გამოიყენეს და დღემდე ფართო პოპულარობით სარგებლობს, წარმოადგენს რედერის მიერ შემოთავაზებული კვანძი, რომელსაც თავის დროზე ავტორები იყენებდნენ ტონზილექტომიის შემდეგ განვითარებული სისხლდენების შესაჩერებლად. ანუ სისხლდენ სისხლძარს აიღებდნენ ზაჟიმზე, დამჭერზე, მის ირგვლივ ქმნიდნენ, აყალიბებდნენ რედერის კვანძს და ამ კვანძს შემდეგ ჩააცურებდნენ, ჩაიტანდნენ საჭიროების ადგილზე. ან
დაადებდნენ ნაკერს, ასე სხმდენი ზონის ირგვლივ და უკვე პირის ზღვის გარეთ შექმნილი რედერის კვანს ჩაიტანდნენ და მოუჭერდნენ ტონზილის სარეცილს. აღნიშნული მარკუჟი ენდოსკოპიურ, კერძოდ კი ლაპაროსკოპიურ პრაქტიკაში დანერგა ცნობილმა გინეკოლოგმა, შეიძლება ითქვას ლაპაროსკოპიული გინეკოლოგიის მამამ, კურტ სემმა, რომელმაც იგი გამოიყენა ლაპაროსკოპიული აპენდექტომიის დროს 1903 წელს. მოცემულ მარყუჟს აყალიბებენ მუცლისღრუს გარეთ. მარყუჟის სრული მოჭერის შემდეგ საპირისპირო მიმართულებით გადაადგილებისას პრაქტიკულად უკვე ვეღარ სრიალებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია სიგრძარღვების ან ქსოვილების საიმედო გაკვანძვა მოჭერისთვის. რედერის მარყუჟის ნაირსახეობას წარმოადგენს მელზეს მარყუჟი, რომელიც რედერის მარყუჟისგან განსხვავდება მხოლოდ პირველი გრეხილის ხასიათით, ანუ მელზეს მარყუჟის დროს პირველი გრეხილი არის ორმაგი. სულ ეს არის ამ ორ კვანძს შორის სხვაობა. დანარჩენი მთელი მექანიკა იგივეა. როგორც რედერის, ისე მელზეს მარყუჟები არსებითად თავისი არსით წარმოადგენენ სრულფასოვან, სრულყოფილ კვანძებს. მოცემულ შემთხვევაში ტერმინი მარყუჟი მხოლოდ ტრადიციის გამო თუ იქნება გამართლებული. ექსტრაკორპორულ წესებს განეკუთვნება ასევე მარტივი პარალელური კვანძების ფორმირების წესი, 3, 4, 5 ერთმანეთის მიმყოლი მარყუჟებით შექმნილი. ანუ სათითაოდ იქმნება მარტივი მარყუჟები, ურთიერთ პარალელური მარტივი მარყუჟები ერთი ხელის გამოყენებით და შექმნილი მარყუჟები ჩაიტანება სპეციალური კვანძის მიმტანით, კვანძის ჩამტანით მუცლისღრუში და მოეჭირება. აღნიშნული ტიპის კვანძები ვაჩვენე ერთ-ერთ ვიდეოში უკვე, ვიდეოში, რომელშიც თვითნაკეთი ან ხელნაკეთი ლაპაროსკოპული კვანძის ჩამტანის დემონსტრირება გავაკეთე. აგრეთვე ექსტრაკორპორულ კვანძებს მიეკუთვნება ეგრეთ წოდებული მსხლტომი ბლოკირებული კვანძების ფორმირებაც, მეზღვაურის ტიპის კვანძის ჩამოყალიბებით, ორმარყუჟიანი კვანძის, რომელიც შემდეგ გარდაიქმნება ინსტრუმენტების მეშვეობით, გარდაიქმნება მსხლტომ კვანძად, მოეჭირება და შემდეგ ისევ ერთი მოძრაობით გარდაიქმნება ბლოკირებულ კვანძად, რომელსაც შემდეგ მესამე და მეოთხე მაბლოკირებელი კვანძების დამატებით უკვე გარდავქმნით სრულყოფილ ლაპაროსკოპულ კვანძად. ნახევრად ექსტრაკორპორული კვანძებიდან ცნობილია ეგრეთ წოდებული მომჭერი ანკერული კვანძი, რომელიც გამოიყენება ხოლმე ძირითადად ლაპარასკოპული ინტრაკორპორული უწყვეტი ნაკერების პირველი გვირისტის ფიქსირებისთვის, ანუ ნაკერის დასაწყებად. ინტრაკორპორულ კვანძებს განეკუთვნება კურტზემის მიერ მოფიქრებული და მოწოდებული კვანძი, აბერდინის დაბოლოება, მეზღვაურის კვანძი და ასე შემდეგ. ყველა ინტრაკორპორული კვანძი იქმნება ინსტრუმენტების მეშვეობით მუცლის ღრუს შიგნით. ენდოსკოპიის და კერძოდ ლაპაროსკოპიის განვითარების კვალობაზე კვლავაც აქტიურად გრძელდება ენდოსკოპიური ჩარევების დროს კვანძების ფორმირების ახალი წესებისა და მეთოდების ძიება. მაგალითად, უკრაინაში მომუშავე ერთ-ერთი საკმარისად დღესაც საკმარისად ცნობილი ლაპაროსკოპისტი ონკოლოგი სერგეი ბაიდო გვთავაზობს. პრაქტიკულად მის ყველა ვიდეოში პოპულარიზაციას უწევს სავარაუდოდ მის მიერ შექმნილ ინტრაკორპორული კვანძის შექმნის მეთოდს მხოლოდ ერთი ინსტრუმენტის გამოყენებით. მართალია, ჩემი აზრით ეს მეთოდი ცოტა მოუხერხებელია, ბევრ ვარჯიშს საჭიროებს, ძაფის ეკონომიის საშუალებასაც არ იძლევა, მაგრამ ყველა წეს და მეთოდს, რომელიც შეიქმნა, რომელიც ადამიანის გონებამ შეიმუშავა, როგორც შემოქმედებითი შრომის ნაყოფი, დასაფასებელი და გასათვალისწინებელია. პრინციპში ზოგადი სახით უკვე მიმოვიხილეთ, ესე იგი ლაპაროსკოპიული ენდოსკოპიური პრაქტიკაში გამოყენებული კვანძები, ახლა Google-ის მეშვეობით მოძებნოთ
და მისი საძიებოველის პირველი შემოთავაზებები განვიხილოთ. რედერის კვანძის მოდიფიკაცია, დუნკანის კვანძი განსხვავდება რედერის კვანძისგან იმით, რომ არ აქვს პირველი გრეხილი და პირველი გრეხილის მაგივრად ძაფის ბოლოებზე შემოხვეული მონაკვეთი ფიქსირდება, ესე იგი, პირველ მარყუში. ნიკის კვანძი ეს საკმაოდ არაპრაქტიკული იქნება შესასრულებლად. რედერის კვანძი კლასიკური რედერის კვანძის მექანიზმი, ანუ პირველი გრეხილი, შემდეგ 1 მარყუჟი, 2 მარყუჟი, 3 მარყუჟი და ფიქსირება, ძაფის ბოლოს ფიქსირება მარყუჟის შეტანით და მისი, ესე იგი, ბოლო მარყუჟის გოლში გამოტარებით. კიდევ რამოდენიმე სახეობა ექსტრაკორპორული კვანძების, რომლებიც დაახლოებით ერთი და იგივე სქემით და მექანიზმით იქმნება. შემდეგ ვიდეოებში გიჩვენებთ ძირითად, ანუ კლასიკურ ვარიანტს, რედერის კვანძს და მელზეს კვანძს ალბათ, და ჩვეულებრივ მარტივი მარყუჟებისგან, მარტივი პარალელური მარყუჟებისგან შედგენილ ექსტრაკორპორულ კვანძს. სხვა ტიპის ექსტრაკორპორული კვანძების გამოყენება პრაქტიკაში უკვე ეს წმინდა ავტორისეული, ესე გემოვნების საკითხია და მეტი არაფერი. ამიტომ ამ საკითხში, ბატონებო, სრული შემოქმედებითი თავისუფლება გაქვთ, ძიების თავისუფლება გაქვთ. შეგიძლიათ მოიძიოთ ნებისმიერი თქვენთვის მისაღები და სასურველი კვანძი, აგერის კვანძის ჩამტანი, რომელზეც საუბრობდით, ანუ შეიქმნა რედერის კვანძი კლასიკური, მოიკვეთა ეს ბოლო და მეორე ბოლო, ანუ ახლო მდებარე ძაფი გატარებული იქნა კვანძის გადამწევის, კვანძის ჩამწევის, იგივე კვანძის ჩამტანის შიგნით. ეს არის ასეთი კონუსური დაბოლოების მქონე პლასტიკის მილი და მილის კვანძზე მიწოლის მეშვეობით ჩაიჭიმება უკვე მუცლის ღრუში, აგერ ლიგირებული იქნა ამ შემთხვევაში ნაღვლის ბუშტის სადინარი და შემდეგ უკვე მოიკვეთება ახლო მდებარე ძაფის ბოლოც და გამოტანილი იქნება ჭრილობიდან გარეთ. ეს რედერის კვანძის შესრულების ტექნიკა, როცა ვიყენებთ ასისტენტის დახმარებას. თუმცა არის მეთოდები, როცა რედერის კვანძს ვასრულებთ ასისტენტის დახმარების გარეშეც. ეს აბერდინის დაბოლოება და ასე შემდეგ. სოგადად გადავხედოთ ინტროკორპორულ კვანძებსაც. ძირითადი ტექნიკური მომენტი ინტროკორპორული კვანძების შესრულებისას არის შემოხვევითი წესების გამოყენება. ჩვენ უკვე განვიხილეთ ინსტრუმენტის ბოლოზე, ბრანშებზე შემოხვევითი კვანძების შექმნის ტექნიკა, ჩვეულებრივი ღია ქირურგიული ოპერაციების დროს. დაახლოებით იგივე მსგავსი, უფრო სწორად, ტექნიკური მომენტი გამოიყენება ლაპაროსკოპიური ინტროკორპორული კვანძების შესაქმნელადაც. YouTube-ზე რამოდენიმე კარგი ვიდეორგოლი დევს, სადაც ახსნილია, თუ როგორ უნდა იქნას გამოყენებული, შესრულებული და გამოყენებული როგორც ექსტრაკორპორული, ასევე ინტრაკორპორული ქირურგიული კვანძები ლაპაროსკოპიურ პრაქტიკაში. ეს კონკრეტული სურათი ალბათ ზემოთაღნიშნული სერგეი ბაიდოს მიერ მოწოდებული ერთი ინსტრუმენტის მეშვეობით ქირურგიული მარყუჟის ჩამოყალიბების წეს შეეხება. კიდევ ერთი კვანძის გადამწევი ნოტფუშერ.
ინტრაკორპორული კვანძების ჩამოყალიბების მეთოდი, შემოხვევის შესრულება, ერთი, მეორე შემოხვევა და ცაფი გამოართვა, შეკვრა. ეს ბაიდოს ფართოდ რეკლამირებული მარღუჟი. ანუ შემოუარა სალიგირებელ სტრუქტურას, გადავიდა ძაფის მიღმა, შემოიტანა მარყუში ძაფი, გაუშვა, დაჭიმა. გამოართვა, წამოიღო ისევ, ახლა მეორე მხრიდან შემოატარა, გაზურა მარყუში, დაჭიმა და ასე შემდეგ. საკმარისად ტექნიკურ დახელოვნებას მოითხოვს, მოჭერისას დაჭიმულობის ზუსტი შეგრძნება არ არის. ძალისმიერ მოჭერას მოითხოვს და თუ შემთხვევით ინსტრუმენტვა კვანძის მოკლებოლო, ესე იგი ძაფის მოკლებოლო გაწყვიტა იმის გამო, რომ საკმაოდ ძლიერად ვეკაჩები ძაფს ჩვენსკენ, არ არის გამორიცხული, რომ ასეთი კატასტროფული შემთხვევის დროს ლიგირებული სტრუქტურა მოგლიჯოთ უბრალოდ. რაც არ იქნება სასიამოვნო მომენტი. ამ და სხვა მომენტების გამო მე მაგალითად ფართო რეკლამირებას არ უწევ ამ კვანს, მაგრამ თუ ას კარგად შეისწავლით იმ დონემდე, როგორც ის ავტორმა იცის, ან მიახლოებულა მაინც დონემდე, მაშინ კი ბატონო, გამოიყენეთ. კარგით, პრინციპში სულ ეს იყო. ზოგადად რის თემასაც ვაპირებდით, ენდოსკოპიურ და ლაპაროსკოპიურ პრაქტიკაში გამოყენებული კვანძების და მარყუჟების შესახებ, გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე, ვიდეო რგოლამდე, რომელშიც განვიხილავთ კონკრეტულად თითოეული მარყუჟის ცალცალკე შესრულების ტექნიკას.